წინასწარში უნდა გარემოდა არსებული სიტუაცია განიხილებოდა ეუთოს წარმომადგენლებისა და საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერის შეხვედრაზე. გიგწერეთ, ის განცხადებით საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები წინასწარში უნდა გარემოს შეისწავლიან მოგვიანებით კი არჩევნებზე დასაკვირვებლად ეუთოს წარმომადგენლობითი ჯგუფი ჩამოვა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია დღეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს საქართველოში გაეროს მისიას და უწყებათა შორის კომისიის წევრებს შეხვდება. ეს ყველაფერი არის მოსამზადებელი ეტაპი იმისათვის, რომ უკვე არჩევნებთან ახლოს ჩამოვიდეს საკმაოდ დიდი მისია. ეუთოსი ძალიან მაღალი დონის შემადგენლობა, პრეზიდენტი თავად ასამბლეის, ვიცე-პრეზიდენტი, გენერალური მდივანი და საკმაოდ ბევრი და დატვირთული შეხვედრა იქნება, რომელზეც ალბათ შემდეგში თავის შტაბ-ბატილებებზე თავად გააკეთებენ განცხადებას. ბოლო ესეთი დასკვნა ამ მისიამ უნდა დადოს და ეს არის კომპეტენტური ინსტიტუტი, რომლის დასკვნას ყველა უნდა ვენდოთ, ყველა მოთამაშეები ამ წინასაარჩევნო პროცესში. ახლა მიდის პროცესი, როდესაც ისინი ყოველმხრივ ინფორმაციას აგროვებენ. მე ვფიქრობ, რომ ისინი დადებენ ესეთ ეგრეთ წოდებულ შეიძლება შვალედურ ესეთ რეკომენდაციებს ყველა არჩევნებში მონაწილე სუბიექტისთვის და მხარისთვის და ეს უნდა იქნას გათვალისწინებული ჩემი საზრით.